स्थलिया निचकाली कमर जो बमे गोबरे वो च्वेनी ग्लांदेपसी एगे थी थेथरी आन कुथेली फेस रागाचा मासा खांदा खान मागारी खांदा खान रबीली गिनाखिया च्वेनी ग्लांदेपसी में गोबरे वो टोनसिलिस खोएबी टोनसिल स्टोन एजा खियान मगास एस रा आरी में गोबरे वो एस खांदा खाने गे थी सुनी साज लेपसर आमो ही गेप्स दा अकी केदन जालियान आरासासी आमो में सुनी मुंदिस ग्लांदे बिहारी चुनी दम छावे मे गोबरे बो मिक्रो सिग्नित पतारा रो मिदिस आखेदान वीरुसी रोशी अच्छे रो आख वीरुसी मिदिस आखेदान छुरी दान द कुरे भी दान थू एगे थे दमी एमिसस ग्लांदे बिहारा माले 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 का चिव देबा द उपरो सिग्नित मिदिस इमा दमियां वीरुसे भी आदमियां रोमेलिस जान समेंदास कुरेब्स აი ეგეთი საკურები სა გასაცმენდი იმით იმ ადამიანს ვირუსები უფრო შედის და ეგეთი ადამიანი უფრო მალე გაცივდება როგორ უნდა დალპეს ანუ ეს პრობლემა როგორ უნდა მოაშოროთ დღის ვიდეოში გეტყვი მეგობრებო სახლის პირობებში ჩვენი გლანდების ეს თეთრი რაღაცა ქვა ქვია ან რაღაცა ქართულად არ ვიცი ტონსილსტონ ქვია ინგლისურად როგორ უნდა დალპე ან როგორ უნდა გაქრე ბოლომდე უყურე ვიდეო თუ პირველად ხარ არხზე გამოიწერე და გააზიარეთ მეგობრები გლანდები მეგობრებო მარტო რგვალი ხორცი კი არ არის იქ არის პატარა პატარა ნახრეთები გარედან არა ჩანს მაგრამ აი ნახე ამ სურათში თუ ნახავს ეს არის იქ ეგეთი ადგილი და მე ადამიანი რო ჭამს საჭმელი ნუ ერთი დღის ამბავი არ არის ეს საჭმელი ჭამის მე ზოგი ადამიანი ყველა საჭმელის ჭამის მე არ ხეხავს ანუ პირი არ ანუ შიგნიდან და მე დაგროვდება შიგნით ეს კალცია კალციაც არის აქ შერეული ბევრი ბევრი სხვადასხვა საწმელებიდან მე გაჩერდება აქ და მე ადამიანს ესე შეგზნობა არის ვითომ აქველებს ან კური ტკივა ან არასასიამოვნო სეგზონობა მეგობრებო მიდიხარ სარკეში უყურებ შიგნით რა არის არა ჩანს ქანდახან ჩანს ვერ ამოიგებს ანუ ეგეთი დისკომფორტია ძალიან პრობლემური საშიში არ არის აქ საშიში არაფერი არ არის მაგრამ ადამიანს არის ეგეთი სიტუაცია თუ გაჩერდება ეს და მალე მალე ჩერდება მე ძალიან არასასიამოვნო სუნი მოდის ერთი სიტუაცია მეგობრებო როცა აქ მზავიანობის პრობლემა მეგობრებო ადამიანს კელში აი როცა ძინავს მოდის მჟავე ნაჭამი საძმელი ჩერდება აქა და ღამე თქვენ ძინავს და არ იცი აქ არის გაჩერებული საძმელი და ნელ-ნელა მე გლანდებში მოდი ახლა რა გავაკეთო რომ ეს გლანდებიდან ეს თეთრი ქვა ტალპე ან გაჯრე მაგისთვის რა უნდა გააკეთო ეს არის მეგობრებო დაახლოებით 150 ml წყალი ნახევარი ციხა წყალი ერთი სუფრის კოზი ლიმონის წვენი ლიმონის წვენი ერთი სუფრის კოზი შეურიეთ მარილი ჰიმალეს მარილი მაქვს თქვენ შეგიძლია სხვა მარილი იყო ჩაის კოზი ნახევარი რამდენიც იყო ლიმონი იმდენივე ვაშლის ძმარი ეს ერთი კოზი აჰა ეს უკვე მზად არის მაგრამ ნახე მეგობრებო კი გამოიცლით ამას ეს სითხე რომელიც გამომზადე მაგრამ შეგიძლიათ თქვენი ენამილი კბილების ენამილიც მაგის დააზიანდე იმიტომ გაკეთების მერე ზუსტად მერე ჩოვლებრივი წყლითაც დაიბანე პირი ანუ მაუთ როგორ არის შიგნით ანუ კბილები უნდა დაიბანოთ უცბად როგორ უნდა გააკეთო ეს თლიანი წყალი ეხლა მე ჩავკლაპე
თქვენ ტუალეტში იქნები და გადააგდე გარეთ უცბად სუფთა წყალით. კიდე რა უნდა გააკეთო? ყოველთვის საწმელი ჯამის მერეც პირი კარგად, რომ საწმელი შიგნით არ დარჩე. იმიტომ ამან მიჩვევა იცი მეგობრებო, არის ადგილები, საწმელი მიდის და იქ ჩერდება პირდაპირ. ეს გააკეთე, ეს თქვენი თეთრი ხვები აქედან გახრება და მაგისთვის არაა საჭირო პროცედურების რო ჩაატარო, ან გლანდები უნდა მოჭრა. გლანდების მოჭრის შემთხვევა ძალიან ცოტა არის მეგობრებო, როცა მალე-მალე ინფექცია შედის აქ. თუ არ არის ინფექციული გლანდები, მთელი ცხოვრება შეიძლება ადამიანმა იცხოვრო მარტო გლანდებით. თუ მალე-მალე გლანდები ინფექციური, ანუ ინფექცია შემოდის, მაშინ აქ შედის ცოტა კურკუმა და მაშინაც შეგიძლია ეს გააკეთო, ეს პროცედურა. ამ პროცედურის მერე მეგობრებო, თქვენ უფრო კარგად ისუნთქვებს, გულის ცხარობის პრობლემას მოიხსნება და ეს აქედან არასასიამოვნო სუნი და ეს ტონზილის ქვები დალპება ან წამოვა გარეთ, ან წავა შიგნით. კარგად იგავი, დამთელად იგავი.